ვინც რეალურად არ განიცდის იმას, რომ უფალო, მე რო სახარებაში მიწერია, რომ შენ ეს გააკეთე, მე დღეს აი ამას გავაკეთებ. მე დღეს ამაზე ვიტყვი უარს. შენ ჩემთვის ყველაფერზე თქვი უარი. შენ ჩემთვის გალაქტიკების შემოქმედი ღმერთი უმძიმესად დადაბლდი. ბოლოს როდის მოითმინეთ კივილი ქრისტეს გულისთვის? როდის მოითმინეთ წყენა ქრისტეს გულისთვის? როდის აპატიე ვინმეს ქრისტეს გულისთვის? როდის დათმე საკუთარი ეგოიზმი, იმიტომ რომ ქრისტეს გულისთვის, იმიტომ რომ აი როგორ ისი თითქოს გული, აი როგორ ახარ მაგ დროს, იცი? გული აი ესე აი გეფატრება შუაზე იყოფა, რომ აქეთ ქრისტე გეუნება, რა შვები კაცო? რა შვები, ჩემი გულისთვის არ აკეთებ ამას, არ გიყვარო არ? განა არ გიყვარო არ, რატო არ აკეთებ ამას და აქეთ ჩემი ეგოიზმი იძახისო, აბა რა გავაკეთო, მეც ხო მინდა სიამოვნება, მეც ხო მინდა ბედნიერება, სხვები თუ მიდიან თუ სხვები თუ აკეთებენ, მეც ხო მინდა გაკეთება, მეც ხო მინდა გავიხარო ზოგადად. და ყოველთვის დაჩაგრული ჩვენში, ყოველთვის შეურაცხყოფილი ჩვენში, ყოველთვის ჯვარცმული ჩვენში და ყოველთვის მკვდარი ჩვენში და ხდება ქრისტე. ჩვენ საკუთარი პატივმოყვარეობა, ადამიანს საკუთარი სურვილები, საკუთარი ეგოიზმი, რომ აბა რა, ესე არ უნდა იცხოვროს ადამიანმა, განა უარი უნდა თქვას რამეზე. აი ეს პრობლემა გვიჩნდება საბოლოო ჯამში.